მოგესალმებით. მე ვარ სალომე სვანაძე, პლასტიკური ქირურგი, ჟორდანიის სამედიცინო ცენტრის პლასტიკური ქირურგიის და ესთეტიკური მედიცინის ცენტრის ხელმძღვანელი. Art of Care-ისთვის ესთეტიკური ქირურგია ნიშნავს არა მხოლოდ გარეგნობის შეცვლას, არამედ საკუთარ თავთან ჰარმონიის მოძიებას. მოხარული ვარ, რომ ჩვენი გუნდის საერთაშორისო გამოცდილება შეგვიძლია დღეს გავუზიაროთ ჟორდანიის სამედიცინო ცენტრის პაციენტებს. ახალ სივრცეში საშუალება გვაქვს, რომ ყველა პაციენტს მივაწოდოთ უმაღლესი ხარისხის სერვისი აბსოლუტურ უსაფრთხოების პირობებში. ჩვენ კარგად ვიცით, რომ არა მხოლოდ ქალბატონების, ასევე ბატონების ცხოვრებაში შეიძლება განვითარდეს ისეთი არასასურველი ცვლილებები, როგორც სხეულში, ასევე ჩვენს სახეზე, რომლის მიღება ხდება ძალიან რთული და შესამჩნევად ცვლის ცხოვრების ხარისხს და უშლის ხელს თავის თავთან ჰარმონიას. სწორედ რაც არის შექმნილი დღეს ჟორდანიის სამედიცინო ცენტრში და Art of Care-ის ესთეტიკური ქირურგიის დეპარტამენტში.